Bolo monatsamebit aqarashi sul 30 registrirebuli turistuli saagentua, tumtsa samomavlot shesadzloa mati ritsqis shemtsirdes. Aqaris turizmis da kurortebis departamentshi akhali regulatsiebis da saagentoebis akreditatsiis shemoghebis proektze mushaobas itsqeben. Tsvlilebebis ganxortsielebis saqiroebamde departamenti mrchevelta sabchostan ertad turistuli sezonis analizis shedegad mivida. Rogor aphaseben mosalodnel tsvlilebebs turistuli saagentoebi Tamar Kiknadzis reportajidan sheitqobt. Momovali tsilidan aqaris turizmis departamentma shesadzloa turistuli saagentoebisatvis akreditatsiis shemoghebas daiqos mushaoba akhlma regulatsiebma momsakhurebis kharisxi unda gaumjobesos. Rogorc praktika machvenat saagentoebis natsilshi kvalifitsiuri kadrebis problema. Aris tu ara mzad bazari litsenzirebisatvis vidre gadaqvetilebas miiqeben jer bazris kvleva unda chatardes. Chveni bazris analizis shedegad sheidzleba mividet indas kvlamde rom iqos saqiro arsebuli regulatsiis shemoghoba. Tumtsa მეორე ხრივ შეიძლება ჯერ ბაზარი არ იყოს მზად ამისთვის მთავარი პრობლემა არის მომსახურების სერვისის პრობლემა არსებულ სფეროში და ამ მსგავსმა რეგულაციებმა უნდა განანაპირობოს მომსახურების სფეროს გაუმჯობესება. როგორი იქნება საკვალიფიკაციო მოთხოვნები უცნობია, თუმცა უკვე არსებული მონახაზის თანახმად ყურადღება კომპანიის გამოცდილებას, კადრების კვალიფიკაციას, ოფისისა და კომპანიის ბიუჯეტს მიექცევა, იდეას ტურისტული კომპანიის წარმომადგენლები დადებითად აფასებენ. პირველ რიგში დახვეწავს მომსახურებას. Იმის გამო რომ ჩვენთან ბევრჯერ იყო იმაზე საუბარი რომ ჩვენი მომსახურეობა სერვისი არის ძალიან დაბალი ერთ-ერთი პირველი ნაბიჯები იქნება ამის გამოსწორებისკენ იმის გამო რომ პროექტზე მუშაობა ჯერ არ დაწყებულა უცნობია როგორი იქნება დაცული კომპანია დეპარტამენტის მხრიდან მიკერძოებული გადაწყვეტილებების მიღებისაგან კერძო სექტორში გამოსავალს ჩართულობაში ხედავენ თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს რომ ჩვენ ჩართული ვიქნებით ამ პროცესში შესაბამისად მიკერძოება არ იქნება იმიტომ რომ ყოველას გვეცოდნება ჩვენ ტურისტულ სააგენტოებს თუ რა არ გვაქვს რისი გამოსწორება შეგვიძლია ან არ შეგვიძლია ის ხალხი ვინც მიიღებს ამის გადაწყვეტილებას თუ რომელმა კომპანიამ გაიარა აგრეთ რომელმა არა ამ შემთხვევაში აი თვითონ ის ჯგუფი უნდა იყოს საკამაოდ კომპენსაცი ანუ საკამაოდ ძლიერები ტურიზმის სფეროში აჭარაში დღესდღეობით ოფიციალურად რეგისტრირებული 30 მდე ტურისტული სააგენტოა კოლეგები ამბობენ რომ თუკი მათ პირობების გასამჯობესებლად გარკვეული ვადა არ მიეცათ სააგენტოების დიდი ნაწილი დაიხურება რამდენადაც უმრავლესობას ოფისები საკუთარ ბინაში აქვთ განთავსებული